გვითხრით საკითხები, რომელთა მხარდაჭერის ან დაკმაყოფილების შემთხვევაში თქვენ მხარს დაუჭერდით კონსტიტუციას. ასე დასმულ შეკითხვაზე არ გაქვთ პასუხი გაცემული თუ რას ითხოვს ხელისუფლება ოპოზიციისგან, რა გაიგეთ თქვენ? მოგესალმებით. პირველ რიგში სანამ გადავალთ ამ მიწერ-მოწერის და პოზიციების დაფიქსირების ქრონოლოგიაზე, რაც არაერთხელ გაჟღერებულა როგორც ოპოზიციის მხრიდან, ასევე მთავრობის ხელისუფლების გუნდის მხრიდან გვესმის სრულად არაადეკვატური შეფასებები, უნდა გავუსვათ ხაზი, რომ ამ პროცესმა გვაჩვენა, რომ ჩვენ გვყავს სამწუხაროდ უპასუხისმგებლო ხელისუფლება და ასევე მშიშარა. უპასუხისმგებლო იმის გამო, რომ ის ვერ აცნობიერებს, რამდენად მნიშვნელოვანია, როდესაც ვსაუბრობთ კონსტიტუციაზე, კონსტიტუციურ ცვლილებებზე, ეს ქვეყნისთვის, დემოკრატიული განვითარებისთვის და რატონით ელაპარაკება ოპოზიცია ან რა უნდა ოპოზიციას, აი ამაზე აქცენტის გაკეთება კიდევ ერთხელ ადასტურებს ამას. შიშარა, იმიტომ რომ ხელისუფლება, როგორც არაერთი წინა ხელისუფლება, დღეს ცდილობს, რომ ყველა მექანიზმით ხელოვნური მექანიზმებით შეინარჩუნოს ხელისუფლება, მიიტაცოს ხელისუფლება, იმიტომ რომ მან ძალიან კარგად იცის, ქართულმა ოცნებამ იცის ძალიან კარგად, რომ ხელისუფლებაში ყოფნის გარეშე ეს პარტია ისევე არ არსებობს, როგორც აღარ არსებობს მოქალაქეთა კავშირი და აღორძინება, იმიტომ რომ ეს პარტია არ დგას იდეაზე, ეს პარტია არ არის შეკრული ერთი პარტნიორი იყო, ქალბატონო ხათუნა, ეს პარტია ჩვენ ვნახეთ სახელმწიფო პარტია ნაციონალური მოძრაობა, რომელიც აგრძელებს ცხოვრებას, თქვენ ფიქრობთ, რომ ის ბევრად უფრო იდეური პარტია იყო, ვიდრე თქვენი ყოფილი პარტნიორების პარტია. ოცნება შეიქმნა რეჟიმის შესაცვლელად, ეხლა წარსულზე ბევრ დროს ნუ დავხარჯავთ ნაციონალური მოძრაობაც რეჟიმის შესაცვლელად შეიქმნა და ვერ მოახერხა მან ერთი იდეის ერთგული გაერთიანება. ჩვენ ამაზე ვლაპარაკობდით მათ შორის მაშინაც, როდესაც ვიყავით კოალიციის ნაწილი და პირველი მოთხოვნა იყო ყოველთვის, რომ ჩვენ მქონოდა კოალიციური შეთანხმება და ყველა პარტიას ცოდნოდა, ყველა პარტია ყოფილიყო შეთანხმებული, რა იყო თითოეული პარტიის პასუხისმგებლობა. მაშინ ეს ქართულმა ოცნებამ არ გააკეთა, იმიტომ რომ მისი მთავარი მიზანი საპარლამენტო უკაცრავად არჩევნებისთვის, ისევე როგორც თვითმმართველობის არჩევნების 2014 ამაზე ხმამაღლადაც ვლაპარაკობთ, იყო ერთპარტიული მმართველობა ქვეყანაში და დღესაც ამისთვის ემზადება ქართული ოცნება, რომ თვითმმართველობის არჩევნებზეც ამაზე თქვენ კარგი, გადავიდეთ მიწერ-მოწერაზე. ყველაფერი არის იმისთვის, რომ მაყურებელი დაიკარგა ამ განცხადებებში, სად გაიგოს მან, რომ დაუბრუნდეთ ვინ არის მართალი ამ ხელისუფლება ამბობს, რომ პასუხისმგებლობა არის ოპოზიციაზე. როგორ შეიძლება პასუხისმგებლობა იყოს ოპოზიციაზე, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ საკონსტიტუციო ცვლილებებზე, კონსტიტუციაზე და დღეს საკონსტიტუციო უმრავლესობა ქვეყანაში აქვს ქართულ ოცნებას. ამიტომ ქართული ოცნების პასუხისმგებლობა, რამდენად დემოკრატიული იქნება პროცესი საკონსტიტუციო ცვლილებების და როგორ მიაღწევს ის კონსენსუსს ყველა სხვა აქტორთან ერთად. დღეს არ არსებობს საქართველოში არც ერთი პოლიტიკური პარტია, საზოგადოებრივი ჯგუფი, არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც იტყოდა, რომ კონსტიტუცია არის კარგი ტექსტით, რაც ეხლა მოვისმინე ბატონი მდინარაძისგან. ის ამბობს, ჩვენ გვაქვს კარგი კონსტიტუცია. ვენეციის კომისიამ თქვა, რომ ეს არ არის სუდი ტექსტი, უბრალოდ კონსენსუსი სჭირდება მას. კონსენსუსი რომ სჭირდება, ეს ნიშნავს, რომ ქვეყანაში არის პოლიტიკური სპექტრი, რომელთანაც საჭიროა დიალოგი, კომუნიკაცია და დათმობებზე წასვლა, მაგრამ ეს არის ხელისუფლების პასუხისმგებლობა, რადგან პირველი პოზიცია, რაც იყო ხელისუფლების, როცა დაიწყო საკონსტიტუციო ცვლილებები, იყო პროპორციული სისტემა 2020 წლისთვის. მან მერე შეცვალა ეს მიდგომა და ვენეციის კომისიაში გაიგზავნა სრულიად სხვა პროექტი. ამის შემდეგ ისეთი ნაბიჯები გადადგა ქართულმა ოცნებამ, რომ ჩიხში შევიდა მთელი ამ პროცესის მანძილზე. დღეს ჩვენ გვაქვს კონსტიტუცია, როგორც მდინარაძე ამბობს, თურმე კარგი ტექსტით და კარგი კონსტიტუციაა ზოგადად, მაგრამ მას არ ეთანხმება არც ერთი პოლიტიკური პარტია და არც ერთი საზოგადოებრივი ჯგუფი. ისინი ჩიხში არიან შესული. ამ პროცესში შეხვედრა, რომელიც შედგა ოპოზიციის მთელ სპექტრს ხელისუფლებას შორის, რომელსაც უძღვებოდა ბატონი თალაკვაძე, რომელსაც არ ჰქონდა მანდატი ამ შეხვედრის დროს, რომ იქვე განეცხადებია რისთვის იყო მზად მართველი გუნდი, გაირკვა მისდა სამწუხაროდ, იმიტომ რომ ის მიზანმიმართულად ცდილობდა ამ შეხვედრას ესწრებოდა რესპუბლიკური პარტიის პოლიტიკური მდივანი თამარ კორძაია და მას არაერთხელ განუცხადებია ეთერში, ის მიზანმიმართულად თალაკვაძე ცდილობდა, რომ ოპოზიციურ სპექტრში შეეტანა გაურკვევლობა, როდესაც ოპოზიციური პარტიები მიუხედავად იდეოლოგიისა და ხედვისა, ის პრორუსული თუ პროდასავლური პარტიები სხვადასხვა პოლიტიკური წარსულით შეთანხმებული იყვნენ, რომ თუ ხელისუფლება მზად არ არის პროპორციულ სისტემაზე სასაუბრად, მათ არ უნდათ სხვა საკითხების განხილვა. ეს არის ჩვეულებრივი ეს ჩაითვლით
ითვლებოდა თუ არა ულტიმატუმად მათი მხრიდან. ანუ ეს ჩაითვალა. ხელისუფლება ცდილობს, ყველა წერილში ეს არის მითითებული და ესეც ხდება. ხელისუფლება ცდილობს შექმნას იმიტაცია მოლაპარაკებების და იმიტაცია კონსენსუსისთვის მზაობის. ხელისუფლება რომ მზად ყოფილიყო კონსენსუსისთვის, ის არ შეცვლიდა პირველსავე მოსმენაზე პროექტს, არ გააგზავნიდა ვენეციის კომისიაში სულ სხვა პროექტს. კარგით, კაპიტანო ხათუნა, როდესაც ხელისუფლება ამბობს, რომ ჩვენ ვერ მოვისმინეთ პასუხი კითხვაზე, თუ რა შემთხვევაში დაუჭერდნენ ისინი კონსტიტუციას მხარს, ეს მათი მხრიდან ლეგიტიმური შეკითხვა არის თუ არ არის? თალაკვაძემ გააგზავნა წერილები ყველა პარტიაში, მან ეს აღნიშნა და ყველა პარტიას თხოვა კონკრეტული პოზიციის წარდგენა. ისევ ეს არის მცდელობა, რომ რაც შეიძლება სხვადასხვა პოზიცია მიიღო პარტიიდან, ყველა პარტიას აქვს საკუთარი ხედვა. მაგრამ პარტიებმა, ოპოზიციურმა პარტიებმა მოახერხეს, აგერ ხელისუფლებას წერილი მიღებული აქვს. თალაკვაძეს ბუნებრივია მოახერხეს რომ ჩამოეყალიბებინებინათ ერთიანი პოზიცია და ისევ აქცენტი გაკეთებულიყო, რომ დაუბრუნდეს ქართული ოცნება მის პირველ მოცემულობას და ისაუბროს პროპორციული სისტემის მზაობაზე. აქვე წერია, რომ ხელისუფლება ცდილობს იმიტაციას შექმნას მოლაპარაკებების, შეცდილობს, რომ რომელიმე პარტია დაითანხმობს სხვადასხვა ცვლილებაზე, იყო ლაპარაკი ბლოკებზე, იყო ლაპარაკი ბარიერებზე, მაგრამ ეს იქნება მხოლოდ კონსენსუსის იმიტაცია და თუ ხელისუფლება მზად არის კონსენსუსისთვის, მას აქვს გაერთიანებული პოზიცია ყველა ოპოზიციური პარტიის. ხელისუფლების მხრიდან დღეს ლაპარაკი, რომ ჩვენ ვერ გავიგეთ პოზიცია, უპასუხისმგებლობასთან და მხდალობასთან ერთად უკვე ადასტურებს, ისინი არაკომპეტენტურებიც არიან და კითხვა არიან წერილს. ჩვენ მზად ვართ პროპორციულ სისტემაზე სასაუბროთ, ამის შემდეგ ყველა დანარჩენ პროცესზე. და შეათავაზოთ საპარლამენტო ოპოზიციის პოზიცია. წერილი, რომელიც გამოქვეყნდა პარლამენტის ვებგვერდზე, წერია, რომ დიალოგისთვის აღარ არსებობს რესურსი, ამ დროს გვესმის კობახიძისგან მდინარაძისგან ჩვენ დიალოგისთვის მზად ვართ, მაგრამ დააკვირდით ძალიან გთხოვთ მდინარაძის განცხადებას. ჩვენ გვაქვს კარგი კონსტიტუცია, კარგი ტექსტი და კარგი იქნებოდა კონსენსუსი. ანუ მიიღეთ. კარგი იქნებოდა სხვათა შორის ასეთ რამეს ამბობს, კარგი იქნებოდა კონსენსუსის გაფართოება, რაც ნიშნავს, რომ ისინი ფიქრობენ, რომ რაღაც ტიპის კონსენსუსი არის ამ ტექსტის გარშემო, ალბათ გულისხმობენ საკუთარ წიაღში, რომ მრავალფეროვნება აღმოაჩინეს პოლიტიკური. უპასუხისმგებლობთან ერთად აქვს კომპეტენციის პრობლემა, ვერ ხდება, რას ნიშნავს კონსენსუსი. გასაგებია, დიდი მადლობა ხათუნა სამნიძეს, გოჩა თევდორაძე, პატრიოტთა ალიანსი არის ჩვენი შემდეგი სტუმარი. ბატონ გოჩა, გაქვთ თუ არა მოლოდინი, რომ შემოდგომო სესიაზე ყოველგვარი კიდევ დამატებითი კომუნიკაცია